მეგობრებო, გუბაზი გავუშვათ, გუბაზი. აი ეს ხალხი ველაპარაკება ჩვენ რო რაღაცა რა. მორალური პიედესტალი. ხო, და რუსეთი უფრო მაგრად აგმეთო და რაღაც. გავუშვით. ახლა ძალიან მოკლედ. ეს ყველაფერი უბედურება, რასაც ქვია საზღვრების გადასინჯვა. ეს არ დაუწყია რუსეთს ფედა ვიყოთ სამართლიანები. გაიგე? ევროპაში საზღვრების გადასინჯვა დაიწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. როცა გააჩინა კოსოვო, გეკითხებით მე პირდაპირ. Kosovo visia. Ai tkuen gekitkhebit sams da ingasats. Visia Kosovo. Ka kitkva pasu. Es jer Burjanadzes tan. Ara, ara gaksebet tkueni oponentebi pasukhebs. Ubravo dro agar aris. Acha gasagebia visia. Ara, ara, ra ari gasa gaugebaria. Kosovo visia gekitkhebit. Sina moglenebi ra iqo Kosovo visis unda. Aba Amerikis sheertebulma shtatebma, chvenma didma strategiulma mokavshirem rato agiara isa. გეკითხები ჩემო კარგო. აგიხსნით. მადლობა დიდი. ეს იყო გუბა არა დრო. ანუ საზღვრების გადასინჯვა დაიწყო ამერიკამ და არა რუსეთმაო. არა ეს ვირიშვილია. გავიგე, მაგრამ ეს დის ანუ ამ დისკურსში იყვნენ ვიღაცეები. არა, მოდი ეგრე პირდაპირ. ეხა შენ გუბაზიზეთ კი ვიცნით და არა, ეხა სიცილიზმო არა. ის სასაცილოა და ეს არის კარგი ილუსტრაცია შალვა იმისა რომ ვიღაცები ამას ამბობდნენ. და ეს ჟირნი უბლუდო კი ეს ვირიშვილი გამოდის მაპატიეთ საერთოდ არ წემუნებს მაგრამ იმდენი ნაგავი და იმდენი ლაფი წამოვიდა ჩვენნაირ ხალხზე რომ უბრალოდ მე გეკითხები ეს გასიებული მართლა ფეკალიების კასრი დგას ახლა უკრაინის დროშას აფრიალებს და იმას აქ უფლება ჩვენზე რამე თქვას ამ მართლა მაინც ერთხელ რო პრორუსული არაფერი გვითქვავს და არა თავს გეზები რატო ვიმართლებ მთლიანაცოლი დაობა უკრაინისადმი და თუ სანქციებს არ ვეთანხმებით ქვეყნის ესე იგი არ ვართ იცი რა მე რა ახალგაზრდებს მინდა ვკითხოთ რა დაიყენეთ გვერდზე ახლა ესეთ გუბას და ეგეთ კი როგორ უყენია ხო გიყე კარგია გუბაზის რომელიც 2 წლის წინ თუ რამდენი წლის წინ 3 წლის წინ 2 3 წლის წინ იძახის რომ ამერიკის შეერთებული შტატების გამო გადაიხედა რუსეთს არ დაუწყია რუსეთი რაშუაშია რუსეთს უბრალოდ ამერიკამ დაიწყო რუსეთმა უბრალოდ უპასუხა ხო ამერიკამ დაიწყო ესე იგი ამერიკა არის ბოროტმოქმედი რომელიც საზღვრებს ურევს სოფლიო წესრიგ ზალით ამყარებს გუბაზის აზრით კი ბატონო იგივე თქვა ეხა რომ გამოყო სოროდან თავი ოქრუაშვილმა ოქრუაშვილი რომელიც ძილები რევოლუციაში ანადრე იყო და კიდე აკ აი თქვა ხანდაზმულობის ვარ არა გავიგე მარა ხა ნუ ამერიკარიო ისა თავისუფლების ფეკალიების კასრი მინდა გავუშვა რა გავუშვით ნანახი და მის მერე როცა გვიბედავენ და კითხვას გვისვამენ რა გინდათ პუტინს როგორ უნდა ვებრძოლოთ რა გინდათ რა პროვოკაციებს აწყოთ დავანებო ისენი დავანებო ისენი ისენი ვერასდროს ვერაფერს ვერ მიხვდებია დამთავრდა ეგ ამბავი რა გამოვიგლოთ ეგ ნაწილი ჩვენი სისხლი და ხორცი არის მაგრამ ვერ ხვდებიან ვერაფერს ამით უნდა დაიბადო რა აი ეს დაიბადა ამით მადლობთ და ეხლა კიდევ ერთხელ რა გური სად ჩააგდა იმაში ხო ხო ძალიან მაგარი ვიდეოა ეს უნდა მოუდოთ ხვალ ძალიან მაგარი ვიდეოა მართლა ეს უნდა მოუდოთ ხვალ იმას რა ქვია სამდეკოში ჩააგდა ხო ხო თან განსაკუთრებით გამორჩევა კუბაზე ამ აგრესიული რიტორიკით აი ეს დასაწყისია რა აქ მნიშვნელოვანი გავუშვით კმეტა სამინისტროთი აკეთებდა ამას ახლა ძალიან მოკლედ ეს ყველაფერი უბედურება რასაც ქვია საზღვრების გადასინჯვა ეს არ დაუწყია რუსეთს ფედა ვიყოთ სამართლიანები. ევროპაში საზღვრების გადასინჯვა დაიწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. როცა გააჩინა კოსოვო, გეკითხებით მე პირდაპირ. აი დღეს სულ 3 წელი გავა. 3 წელი. არა, აქამდე ჩვენ ხითხითებით და ვღადაოთ. ხო, აღარ არის საღადაო, არა, ეხა აღარ მე არ გამეც. ეს მართლა მოღალატე, ეს ნაბიჯო არის მართლა რა. უღოთ ყველაფრის მოღალატე. ყველაფრის ხო არასწორი აზრის მოღალატეც ხო და ბედავს და ჩვენ ქართველებს ჩვენ ის უბედური ინგა გრიგოლია აი რაშუაშია ხა ჩვენ რაღაცა ესე უნდა დაიბადოთ ეს დაიბადა თუ იმდენად უღერსები არიან ეს ადამიანები ეს ესეთი უნდა დაიბადო ან ვინც ამბობს რომ პუტინთან ომი არ გვინდა ესეთი უღერსები არიან რომ ესეთი უნდა დაიბადო ვერ შეიძლება ქართველიც არ არისო აი სამ წლის წინ მაგას ამბობდა